dazu. Und das ja, Nationalratspräsident, Vertretung und Delegation, sehr geehrter Botschafter und besonders auch auf die Ausgezeichneten. Unsere Bundesrätin auch am Anfang dieses Treffens und es erleichtert uns das Treffen. Diesen guten Leistungen, guten Dienste, also feststellen, wie die so. In diesem Sinne möchte ich euch. Nehmen Sie Zeit, wir haben, also in der Zeit sind wir. Vielen Dank auch an Sie. Symbolisch. Alles Gute. Ეს დაიწყო ჩვენი ოფიციალური ვიზიტი შვეიცარიაში, დაიწყო საინტერესო შეხვედრებით, როგორც პარლამენტის სპიკერთან, ასევე მეგობრობის ჯგუფების ხელმძღვანელებთან, ქვედაპალატიდან და სენატიდან. ჩვენ განვიხილეთ სხვადასხვა განზომილება ჩვენი ურთიერთობების, მათ შორის ვისაუბრეთ, რა თქმა უნდა, პოლიტიკურ ურთიერთობებზე. შვეიცარია ასრულებს ძალიან მნიშვნელოვან როლს საქართველოსთვის სხვადასხვა თვალსაზრისით, მათ შორის, როგორც მოიხსენება, შვეიცარია არის მედიატორი საქართველოსა და რუსეთს შორის სხვადასხვა მიმართულებით და აქედან გამომდინარე ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო იმ ვითარებაზე ინფორმაციის მიწოდება, რომელიც არის შექმნილი ამ კუთხით საქართველოში და ასევე მნიშვნელოვანი იყო საუბარი ამ პროცესის შემდგომ განვითარებაზე. ასევე მიუხედავად იმისა, რომ შვეიცარია არ არის ნატოს და ევროკავშირის წევრი, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია შვეიცარიასთან თანამშრომლობა ამ თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ მას აქვს ბუნებრივია განსაკუთრებული როლი ზოგადად რეგიონში და ასევე მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ორმხრივი თანამშრომლობის განვითარება საქართველოსა და შვეიცარიას შორის პოლიტიკური კუთხით, ასევე ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავების კუთხით. გვაქვს ჩვენ სერიოზული პერსპექტივა და ჰქონდა კონკრეტულ დეტალებზე ჩვენ საუბარი, გავაცანით ასევე საქართველოში მიმდინარე პროცესები დემოკრატიული განვითარების კუთხით, ეკონომიკური გარემოს შესახებ ჰქონდა, რა თქმა უნდა, საუბარი. იყო ზოგადად საინტერესო დისკუსია, რაც ფიქრობ, კიდე უფრო მეტად შეუწყობს ხელს ჩვენი ურთიერთობების გაღრმავებას. Good friendship, good relations, and thank relations, economic relations. I hope you can develop and progress of Georgia economics with the Swiss relations. And we have a lot of sectors who are in development as tourism, agriculture, metals, edel metals, and I hope for Georgia my best wishes for the future, and I'm happy you are here today. Switzerland is a neutral country, and I can't express one opinion about another country, but we are always there to help and to develop peace, not only between Georgia and Russia, but with other countries. It's DNA of Switzerland to make peace and to develop progress.